შემდეგ ანა ბუჩქო. მადლობთ. დღეს საქართველოს საზოგადოება ელოდება ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რომელიც უკავშირდება ამ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას ევროკავშირში გასაწევრიანებლად. თუ ვინმეს ეჭვი ეპარებოდა იმაში, რომ ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა და დღევანდელი მდგომარეობით შანსი იმის, რომ ჩვენმა ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ფაქტიურად აღარ არსებობს, ალბათ ყურადღებით უნდა მოусმინოს ჩემს წინაგამომსვლელს, ქართული ოცნების ქვედანაყოფს და ასევე ქართული ოცნების წარმომადგენელს, რომელიც დღეს ხელმძღვანელობს ჩვენ და სამარცხვინოდ ჩვენს პარლამენტში ევროინტეგრაციის კომიტეტს, ქალბატონ ბოჭორიშვილს. თქვენ დღეს მოისმინეთ აქ პარლამენტში ორი პროპაგანდისტული ხაზი, ორი პროპაგანდისტული გზავნილი, რომელიც აპირებს, რომ მოატყუოს საქართველოს მოქალაქეები იმასთან დაკავშირებით, თუ რატო შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენი ქვეყანა წარუმატებელი კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესში. ერთი დიდი ტყუილი, რომელიც მოვისმინეთ ქალბატონი ბოჭორიშვილის პირიდან, ეს არის ის, რომ თითქოს ოპოზიცია, დამოუკიდებელი მედია და სხვები აპრკოლებენ ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების პროცესს და მისი სრულიად ისტერიული ტონი მე კიდევ ერთხელ მარწმუნებს იმაში, რომ როგორც ჩანს გზავნილები, რომელიც მიღებული აქვს ხელისუფლებას იმაზე, რომ კანდიდატის სტატუსი არ იქნება წლის ბოლოს, არის თქვენთვის, ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის ძალიან დამაჯერებელი. რეალობა კი არის ის, რაც გითხრეს ქალბატონ ბოჭორიშვილს და ქართულ ოცნებას ბრიუსელში. თუ გსურთ დაინახოთ მიზეზი, რატო არ გაქვთ კანდიდატის სტატუსი, სარკე ახლოს მიიტანეთ სახესთან და კარგად შეხედეთ საკუთარ თავს. და ეს შემიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორო. და მეორე, პროპაგანდისტული ხაზი ქართული ოცნების ქვედანაყოფის მიერ განვითარებული, რომ თითქოს ევროკავშირში კანდიდატის სტატუსის მიღება ჩვენ ამაზე უარს უგვეტყვიან, ეს მოხდება იმიტომ, რომ ჩვენ ვიღაც ხოს ქართულ ტრადიციებთან დაპირისპირებული ღირებულებების მიღებას ჩვენ საზოგადოებაში. როგორც ერთი, ასევე მეორე ხაზი არის ტკნარი ტყუილი. რეალობა არის ის, რომ ჩვენ ევროკავშირი გვთხოვს მურუსიძის სასამართლო კლანის დაშლას, მაგრამ სამწუხარო დღეს ქვეყანას მართავს პოლიტიკური ძალა, რომელიც გეუბნებათ თქვენ საქართველოს მოქალაქეებს, რომ თქვენი შვილების ევროპული მომავალი მათთვის მნიშვნელოვანი არაა, იმიტომ რომ მათთვის გაცილებით მნიშვნელოვანია მურუსიძის სასამართლო კლანი. ოღონდ საკუთარი შვილები ამ ხალხს ყველას გაშვებული ყავს ევროპაში სასწავლებლად და საცხოვრებლად, ვისაც შეუძლია, ან ამერიკაში, რომელსაც მერე ლანძღავენ. და მეორე, მე მინდა ყურადღება მივაქციო ვენეციის კომისიის უპრეცედენტო დასკვნას, რომელმაც ცალსახად გვითხრა ჩვენ მარტივი რამ, რომ სანამ AES უმრავლესობა მართავს დღეს საქართველოს, ანუ სანამ ბიძინა ივანიშვილს მიტაცებული აქვს ისეთი ინსტიტუტები, როგორიც არის სასამართლო, პროკურატურა, პარლამენტი, დეოლიგარქიზაცია საქართველოში ვერ განხორციელდება და შესაბამისად ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, როგორც ჩანს, ქართული ოცნების მართველობის პირობებში სავარაუდოდ ვერ შესრულდება. სწორედ ამიტომ არის ჩვენ, რომ ვამბობთ, რომ თქვენი ხელისუფლების შეცვლის გარეშე ევროპული მომავალი ჩვენს ქვეყანას ვერ ექნება. გმადლობთ. ანა ბუჩუკური,